ფეხბურთი. ხატვა. სირბილი. ფეხბურთის თამაში. ეს სურვილები პატარებმა აქციის დაწყებამდე ჩაიფიქრეს. სპეციალურად ართრიტით დაავადებული ბავშვებისთვის აქცია მარათონი კუსტბაზე მოეწყო. მინდა ვიარო ამ სლოგანის ქვეშ გაერთიანდნენ პატარები მშობლებთან ერთად და აქციის ფარგლებში კუსტბას სიმბოლურად წრე შემოუარეს. სპეციალურად ამ ბავშვებისთვის სტადიონზე სხვადასხვა მხიარული აქტივობა ჩატარდა. ძალიან გამოკვეთილი სურვილები აქვს სხვათა შორის. აი როგორც არის, მინდა ვხატო, მინდა ვიარო, მინდა ვირბინო, დავინახო, ვიცეკო და ასე შემდგომ. და ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ ზუსტად ამ სურვილების ასრულებაში დავეხმაროთ, თანადგომა გამოუცხადოთ და ვაჩვენოთ, რომ თქვენი სურვილების ასრულება არ არის ოცნება. ანუ ეს არის რეალობა და დღეს ჩვენ აი ეს შევძელით. ართრიტით დაავადებული ბავშვების გასამხნევებლად კუსტბაზე საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებიც იღებდნენ მონაწილეობას. პირველ რიგში მინდა ვთქვა ის, რომ ზოგადად მაისის თვე არის ართრიტის თვე რა, ასე ითვლება. და დღეს ჩვენ როგორც ხედავთ, ვართ აი ამ ბავშვების სურვილით აქ მოსული რა და ჩვენთვის და ზოგადად საზოგადოებას მინდა უთხრა ის, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ ბავშვებისთვის. ჩვენი დახმარება ეხლა ნუ რაში უნდა გავეხმაროთ უბრალოდ რაღაცით თუ გავახალისებთ და გვერდში დავუდგებით ნებისმიერ დროს ვიქნებით მათ გვერდზე. თუ ამით რამე შეიძლება დიდი სიამოვნებით. ამის ასრულებაში ჩვენ არანაირი ფერი არ გვიშლის ხელს და შესაბამისად მაქსიმალურად უნდა გავულამაზოთ ეს მნიშვნელოვანი დღე. მიხარია, რომ ერთ-ერთი მონაწილე ვარ ასეთი აქციის. კარგი იქნება, რაც უფრო მეტი ხალხი ჩაერთვება. და უფრო მეტად დავუდგებით ართრიტით დაავადებულ ბავშვებს გვერდზე და აუსრულებთ ოცნებებს. მე სახე ვარ ამ დაავადებული ბავშვების და მე ყველანაირად გულში ვიხუტებ ამ ბავშვებს. შვილთან ერთად ამოვედი კუსტბაზე იმისთვის, რომ შევუერთდეთ დღევანდელ აქციას და დავეხმაროთ ამ პრობლემის მქონე ბავშვებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან რამდენიმე თვის წინ ჩატარებულმა აქციამ გარკვეული შედეგი გამოიღო და სახელმწიფომ რაღაც ინიციატივები გამოიჩინა და იმედი გვაქვს, რომ ახლაც ასე მოხდება. სამფლაკი, სამფლაკი, ერთი.